ორშაბათს 22 საათზე. ჭავჭავაძეებისა და ბარათაშვილების თაომავალი უნიჭიერეს რეჟისორი და მწერალი გურამ მაცხონაშვილი. ტრადიციული ფრაზა დედა მამა მე გეი ვარ ჩემ ოჯახში არ მომხდარ. ამ ადამიანი არ ქმევს თავის სურვილებს სახელს, ის ხდება მომიტალურად ბევრად თავისუფალი ვიდრე იყო იქამდე. კლუბი ამ შემთხვევაში არ იყო როგორც იდეა ფიქსი. მე თეატრი მინდოდა უბრალოდ თეატრები არიან ძალიან ჩაკეტილები. რა მომხდა ქუთაისში? აღმოჩნდა რომ უფრო მეტად ჰომოფობია ვიდრე სამხატვრო ხელმძღვანელია. შეიძლება რომ გეი მამაკაც ქალი შეუყვარდეს? მე მგონია რომ ყველაზე კარგია ჩემი შეთავაზო ურთიერთობაში მეგობრობა, ამიტომ ვემზადები ამ მეგობრობს. კარგახანია ჩვენს ეთერში, არ გახსნელა. არ ვიყო კონვერტი. კეთილი, მოდი ესე მოვიქცეთ. ორშაბათს 22 საათზე. ფარული კონვერტი. ია ფარულავასთან ერთად.